მოგესალმებით ეგრო, მე როგორც ნუბი და ისინი რკინის კაცები, როგორც ხედავთ ახლა Teardown-ში, ნახე მოუდი სადაც რკინის კაცები არიან გარშემო და უნდა გადავანგრიოთ ეს რკინის კაცები. ნახოთ რა მოგვივა პირველ რიგში. მოდი უბრალოდ მივიდეთ ამ რკინის კაცთან და მე ამას შევარტყავ თქვენ ლაიქ შეარკეთ. აი შეგ მე მონ რკინის კაცები ხები და გინგრევ. აი ისე დაუნგრიოთ ფეხები და ნახოთ რა მოუვა. ესეთ ჰარში დარჩება, მგონი ეჭინება ხალკინის კაცებს, ხო? აბა, აბა, აბა. აბა. ო, გადმოვარდა. ო! ცოცხალი ხალი ხარ, მესკიფში ხათლიან ნაწილება დაიშლებოდა, მაგრამ გადარჩე ეს მაიმუნი ეს. ახო ლაიქები აუცილებლად არ ხიც გამოიწერეთ თუ მინდათ რომ მეორე ესეთი მოდები ნახო, სხვადასხვა ვიღაცები გავანადგურო და თელიამბები 100% და ლაიქი. და 90000 მივემართებით გამოჭერთ არხი. კარგი, ეს კიდევ რა მაქვს? ეს არ მაქვს, ნახე რა მაქვს. აუ გიმაქ. ენო პორკინის კაცო. ჩიო. გადას გავუტენთ აუგი. ჩამოვანგრეთ. მოდი აბა ეს ჩამოვაგდეთ. ჩიო. ჩიო, წამოვიდა. წამოვიდა. ხელები დაუნგრიოთ. აბა აუ უკანეცემა ეს. ეს მეორე მხარე გადაწყვიტა მან. ოპა, ჩიო. დავშივისულოთ აბა რა მოუვა. აი ჩა, ტყვეები აღარ მაქვს. ტყვეები უთავდება მაიმუნებს ამ აუგს. აუ, ნახე რა ძლიერად ისრის, უბრალოდ ანადგურებს. ხელი მოაწერთ, აბა. ეგ არის. კაი, კიდე მაქვს იარაღები, შოტგანი მაქვს. ნახოთ აბა რა ისო შოტგანი. ბუმ! აუ, მე მეკონ ერთიანად განადგურებდა, აბა ახლა. ო, ვერა, მაინც ვერა გწუხე ჩეჩინა. ოპა! წამოვიდა. ოპ, იმას ეჯახება? არა. ო, მინდა რომ გვერდით რკინისკას დაეჯახონ რა. აი ესე, აქედან რომ ჩამოვაგდოთ, იქნებ იგითაც დაეჯახოს. ესე. და აა, ტყვეები აღარ მაქვს. კაი, მაშინ ჩაქუჩი იყოს. არა, აქე წამოვიდა. პირიქით რომ ქნათ. ჩემი კე. ოპ, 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 სალტო გაკეთა. ვა! ჩეთერია ეს. ამა რაღაცები იცი, მაიმუნებს გააკეთე ყველაფერი. გადავტენეთ. აბა მეორე მხარეს სადოთ ახლა. იქნებ იქით გადა, ანუ იქით მინდა რომ მეორეს დაიჯახოს. ერთმანეთს მინდა დაიჯახოს. ოპა. ე აი ჩაკიდვორდი ბეშნუბი, ნუ მოდი ხარაკი, შენუბში. ნუ მოდი ხარაკი. კაი, შემდეგი იარაღი. ოო! ო, გაჭედა თამაშმა ისეთი რაღი გამოიტანე. ოპა. ვა. უნდა დაუჭირო ძლიერად და გაუშვით. ო, და უკან აბრუნდება ეხა, ხო? კიკი, მოდის, მოდის, მოდის. კიკი, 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 აკეთ, აკეთ, აკეთ. ოპ. აა, იქი წავიდა ბურავს. კაი. სადა ხარ? დაბრუნდი. კაი, ძაო დაუბრუნდი. ოპა. წავიდა. ო, გადავიდა საბაკიდა. ბუმ. ოპაც. შეო, აბა ჰე, ერთი რკინის კაცი მოუშავე. თავი დარჩა პროსტა. თავი სახში დაგჭა. შეო, თავი აღარა. ეხა ისა. ბუმ. იდე. შეო, შეო, შემდეგი რაღი როგორ? ო, ისა მაგარია. ეგ ზა მაგარია, მოიცა? ეს მაინტერესებს. უნდა ნათებდეს. ჯოხიო, მანათობელი ჯოხიო. კაი. დათხარტა მისთვის. დათხარტა მისთვის, ყველაზე გიჟობა. დავიდა. ლაიქი ყველა ვარენჩი. დაფაშ მაგაჭი და ისეთები მოხდა ეხლა. ნახე, ნახე, შუაზე გაიხსნა, შუაზე გაიხსნა. მეორე სად გადავარდა დაწვათან. დავიდა კიდე. ოპა, მინუს ხელი. ფელი ცალკე დიდის ყველა ფეისაზე კიდედის. მოსახ მაგაუთიშო, თორე იმენდა კოფირაცი არ იქნებოდა. ო, ეს ვიღაც ფეხები დარჩა. ბუმ. ფეხები მაინც ჩება, ვერაფერს უშველი. კაი, თავი გავაძორთ. წკიაპ, ეგ არის მინუს თავი. და აი ამა თრამუ, ეხა ეგ არის საინტერესო. შუაზე უნდა გადახსნა რკინის კაცი. უბრალოდ ჭედავს პროსტა ეს თავი მიგრაობს ამ ნიხანი, არა ის მიდიოდა. ჯათხართ, შუაზე გადავხსნათ. აბა, ლაიქები ყველა ვარიანტში, ვისაც მოგწონდა ესეთი თამაშები და ესეთი ამბებსო ვაკეთებთ. თუ გინდა თუ კიდევ ნახო ესეთი მოდები, მიალაიქეთ. დავიდა.
ოპ, ხელი ცალკე? ო! აუ, იმას უნდა ჯახებოდა. გაფრინდა, ფრინდა ხო იცი სკინის კაცმა და ეგამბავია. What? ეს რა არის? მიდურება, მოიცა, მოიცა, სურათი უნდა გადავიღოთ ყველა ვარიანტი ამას. ჩემი კა, ესეთი იყო? აი ესეთი იყო ჩემი რკინის კაცი. აი ესეთი იყო. ხოპ. ოპ. მოიცა. ოპ. აი ესეთი ვიღაცა იყო. ესეთი ვიღაცა გახდა. მაიმუნია, წავიდა ფეხით მოჭარ. ბამ! ო, დაიჯახა. ციო. აბა ფეხებში გავხსნა, რა მოუვა. ბუმ! წავიდა. გადარჩა. კაი ისე. ო, არ გადარჩა. არ გადარჩა. არ გადარჩა. უნდა დაგიწიოთ. ოპაც. ეგეც გავუშვით კიდე. დავიდა, გაიხსნა. ე! აი ცილა. შეთერია. ოვა, ეხლა რა სიძავ. აი ეს არ იცილა, რაღაცა ირად ისე მოხდა, რომ არ გადაჭა შუაზე. ოპა, სამნაწილად დაიშალა. წავიდე კიდე. ო, ეს ფეხია მარტო. ეს ის თვითონ რაღაცნაირად სამნაწილად დაიშალა თვითონ. ძალკე რო ისურით არ აფეხდება. აპ, აი ესე უბრალოდ მიდის დიდი ლაზზე რული ნაწილი. კარგი, კიდე რა გავაკეთოთ? რომან შემილია? რაღაცა ძალებს უმატებთ ამას. აბა ნახოთ. რაღაცა გავზარდი. ო, ეხა უფრო განიერია, ხო? ოპაც. ოპაც. შიო მინუსკინს გას მოიცა. სპლეშ რადიუსი აბა 2 მეტრი დავაყენოთ და ესეც გავზარდოთ და ოპა, ეხა რა იქნება ნეტავ. ეხ რა იქნება? კაი, მოდი ამას გავტესტოთ ჯერ ისევ. ბამ! ო! აჰა, ფერისით. უბრალოდ ძალიან სქად ჭრის რა ეგ გააკეთა. წავიდა. ხოპ. ნახე, ნახევარი კინის კაცი აღარ არის უბრალოდ. ბამ! ესე დის ვის დარჩა უნდა გავნადგურდ. ჩქარჩქარა ვი. ოპ! რა მოხდება? სიო. ელი, კინის კაცი სამყარო განადგურდა. ან არ განადგურდა? უი, აი განადგურებული. მოიცა. აუ, ის მე კიდე თავში უნდა გავარტყაბა. ოპა! ნუ ყველასავე გავოცავთ სასაკე. ბამ! ბამ! აი ეს ვერ მიახცე ეჯე. არიყო? წავიდა. აია. წავიდა. ეგარი. და მე მიბრუნდება ხო წესი და რა? კენ, ეხა ხმალი ჩავარტყე. შედგა? ოპა. მოდი, დაუწიოთ ისინი. აბა უფრო ძალიან წვრილი გავაკეთოთ. ეს აშება ვერ მიხდი, აბა ასე გავსარდ. კონი გადაგდების ამბავია ხო ეგ? უი! ოპა, სკაი მოდი, აბა ისო ძალიან დაუწიოთ. 0-ზე რო იყოს. ხო, გადაგდება ის. ეხლა არ გადააგდო არავინ. არაფერი გადააგდო, მაგრამ წესით უნდა ჩამოვარდეს. არც ვარდება, ხაერ გაჩერებულია ადამიანს. კაი, მოდი აქვეანს. ეხლა ჩამოვარდება წესით. კი, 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 ოპა, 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 ოპა. რა, აინც გაჩერდა? არა, ხელი მოკიდა უთავოს და მაინც ვერ გადარჩა. ეხლა ნაწილებად დავშალოთ, ოპა. ოპა. და ოპა. აბა ეგარი სამნაწილად აიყო. ო, მაინც გადარჩა, გადაოფ, მაინც დგას თავისთვის. სიო, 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 ეგარი. ბოლო იყო ეგა. ბოლო გადარჩენის ამბავი იყო. წკია. კიდევ რა შეგვილია? კიდე შეგვილია ჩქარა რო გაისოროს, ხო? Splash travel distance-ი დაუკლოთ, არ გვინდა ძალიან შორს დასვლა. მოდი ეს გავწიოთ მაინც, ცოტა გადააგდოს და მაუსმა ძალიან ჩქარჩქარა გაუშვეს. ოპა. ყველა რკინის კაცი განადგურდებით. აბა. ე, ფერი შანსი არა. აი ეს ნაუწი პოლუმე. დიო. ეხა შარში იქნება. გაფრინდი. ა, ვერ მიახცია. მიაქროველოდები. და ახლა რატომ მიფრინდები? დავიდა, ეხა გაფრინდები.
კი, გაფრინდება. და ისე გაფრინდება, იმედია თქვენი ლაიქებით ამ ვიდეოზე, ხახო, მია ლაიქით გამოიწერთ არხი, შეხვდებით შემდეგ ბოუჩში თუ მოგეწონა, რა თქმა უნდა ეს ამბავი. ნახვამდის.